მინდა მიმართო ბათუმელებს. სიმშვიდე და კიდევ ერთხელ სიმშვიდე. თავარია ყველა დამშვიდეს და მოთმინებით დაელოდოს კანონის აღსრულებას. არც ბათუმს, არც საქართველოს, არც პოლიციელებს, რომლებიც ჩვენი და კანონის სადარაჯოზე დგანან, არ უნდა ვაკადროთ ასეთი არეულობა. არ უნდა აკადროთ საკუთარ თავს და ღირსებას. არ აყვეთ პროვოკაციებს. თავარია პროცესი მივმართოთ იმისკენ, რომ ყველაფერი დალაგდეს. პროტესტის გამოხატვა, ვანდალიზმით და სამართალდამცავების დაშავებით არც ერთ ნორმალურ ქვეყანაში არ რჩება დაუშველი. ცხადია აგრეთვე თუ პოლიციელების მხრიდან არის კანონის გადამეტება, არც ეს დარჩება დაუშველი. ამიტომ ვცეთ საკუთარ ქალაქს და ქვეყანას პატივი, ვცეთ ერთმანეთს პატივი. გთხოვთ, მოგიწოდებთ, ანგარიში გაუწიეთ თქვენს თანამოქალაქეებს და დაიშალეთ. ქუჩებში სირბილი, კერძო საკუთრების დარბევა, პოლიციის შენობის შტურმით აღება ეს არის დანაშაული. კარგად გააცნობიერეთ ეს ყველაფერი. დამშვიდით და დაელოდეთ ხვალინდელ დღეს. მე ვდგავარ თქვენი ბათუმელებისა და სამართალდამცავების გვერდზე. მეც ველოდები სიტუაციის განმოხტვას და კანონის ფარგლებში მიღებულ გადაწყვეტილებებს. ჩვენ ყველანი ერთად უნდა დავდგეთ პროვოკატორებისა და უკანონობის წინააღმდეგ.